1987 წლის 10 აპრილს ბუენოს-აირესში არგენტინელი ფიზიოლოგი ბერნარდო ალბერტო უსაი დაიბადა ფრანგი იმიგრანტების ოჯახში. სკოლაში სწავლის დროს იგი უკვე ამჟღავნებდა თავის ნიჭს და ასე ვთქვათ მიდრეკილებას და სიყვარულს ბიოლოგიის, ქიმიის მიმართ. უკვე 14 წლის ასაკში ის დაუშვეს ბუენოს-აირესის უნივერსიტეტის ფარმაცევტულ სკოლაში სასწავლებლად, შემდეგ იგი ავტომატურად ხდება ამავე უნივერსიტეტის მედიცინის ფაკულტეტის სტუდენტი და აი წარმოიდგინეთ, მესამე კურსზე სწავლის დროს ის უკვე ფიზიოლოგიის კათედრის ასისტენტია. თან სწავლობს მესამე კურსზე და თან ასწავლის პირველ და მეორე კურსელებს. ხო წარმოგიდგენიათ, როგორი ცოდნა და განათლება ჰქონდა და როგორც კი დაასრულა მან სამედიცინო ფაკულტეტი ბუენოს-აირესის უნივერსიტეტის, დასრულებისთანავე იგი არგენტინის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსად აირჩიეს აი კვლევების გამო, რომელსაც სწავლის დროს ის ატარებდა. ნუ მისი ძირითადი კვლევები იყო ფიზიოლოგიაში, ბიოქიმიაში, ფარმაკოლოგიაში. 1940 წელს ამერიკის შეერთებული შტატების ნაციონალური აკადემიის წევრი, რაც ძალიან დიდი პატივია უცხოელისთვის. ასევე 1943 წელს ლონდონის სამეფო საზოგადოების წევრი ხდება, რაც ასევე იშვიათია და ძალიან ესეთი მნიშვნელოვანია უცხოელი მოქალაქისთვის. ხოლო აი ყველაზე მნიშვნელოვანი რისთვისაც დაიწყე ამ ადამიანზე საუბარი, 1947 წელს მან ნობელის პრემია მიიღო ფიზიოლოგიაში და მედიცინაში კვლევისთვის ჰიპოფიზის წინაწილის ჰორმონების როლი გლუკოზის მეტაბოლიზმში. ჰიპოფიზის წინაწილის ჰორმონების როლი გლუკოზის მეტაბოლიზმში. ამ ადამიანურ ენაზე როგორ არის? ანუ ეს არის სამედიცინო, რა თქმა უნდა, ხა რთულია, ვისაც სამედიცინო განათლება არ აქვს. ეს არის რევოლუციური კვლევა ზოგადად ჰიპოფიზის ფუნქციის და მისი დაუშვათ დარღვევის შედეგად გამოწვეული დაავადებებია ექიმებმა იწოდნენ. რადიკალურად შეიცვალა, გეტყვით, მე ხა ვერ ახსნი რა თქმა უნდა ფიზიოლოგიას და რადიკალურად შეიცვალა მიდგომები ენდოკრინოლოგიაში, ნეიროქირურგიაში, კლინიკურ ფარმაკოლოგიაში, ანუ წამლები შეიცვალა ზოგადად დიაბეტის მკურნალობის დროს და ჰიპოფიზის დაავადებების მკურნალობის დროს. ასე რომ მართლაც ძალიან დიდი მეცნიერი იყო. ახლა მე ატყვილა, ყურადღებას არ გავამახვილებდი. მას უამრავი ბევრი რამ აქვს კიდე დაწერილი, უამრავი სახელმძღვანელო, რომელიც დღემდე აქტუალური რჩება.